Dres Sakartvelo Konstitutsiis dres aghnishnavs 27 წლის წინ, სწორედ ამ დღეს 1995 წელს საქართველოს დამოუკიდებელმა რესპუბლიკამ ქვეყნის მთავარი კანონი მიიღო, რომელმაც სახელმწიფოს სამართლებრივი სტატუსი, ღირებულებები და პრინციპები განსაზღვრა. Დოკუმენტი 1921 წლის კონსტიტუციის ტექსტის საფუძველზე შეიქმნა, რომელიც დაფუძნებელმა კრებამ მიიღო და საბჭოთა ოკუპაციის გამო მხოლოდ 4 დღე იყო ძალაში. Ამ დღესთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. „კონსტიტუცია ქართველი ხალხის უმთავრესი დასაყრდენია ევროპული სახელმწიფოს შენების პროცესში. უზენაესი კანონის განუხრელი ერთგულება და დაცვა სამოქალაქო ერთობის, მშვიდობის, კეთილდღეობის, ქვეყნის სტაბილურობისა და წინსვლის უმთავრესი პირობაა“, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. განცხადებას ავრცელებს პარლამენტის თავმჯდომარეც. „საქართველოს კონსტიტუცია და მასში ასახული ფასეულობები არის ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის გარანტი. ყველას გილოცავთ კონსტიტუციის დღეს“, წერს შალვა პაპუაშვილი სოციალურ ქსელში.